შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ეკონომიკური აღმავლობის ინიციატივის პროექტის ფარგლებში მანდარინის ხარისხისა და მოსავლიანობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ლეღვაში ფერმერებს ტრენინგი უტარდებათ. გადამზადების პროცესს დღეს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი ზაურ ფუტკარაძე და ამავე სამინისტროს თანამშრომლები დაესწრნენ. სემინარზე ფერმერებს მანდარინის მოსავლიანობისა და დაავადებების სწორი მენეჯმენტის მნიშვნელობას ასწავლიან. წელს ტრენინგის მეორე ეტაპი მიმდინარეობს, რომელშიც აჭარის სხვადასხვა რეგიონიდან 1000-მდე ფერმერია ჩართული. მოგვიანებით აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი გვარა ხუცუბნის ტერიტორიაზე სანერგე მეურნეობის მოწყობის პროცესს გაეცნო. ძალიან საინტერესო პროგრამა ხორციელდება ჩვენს რეგიონში და მთლიანად ვიტყოდი მეცდრუსეობის ზონაში, იმიტომ რომ ეს პროგრამა მოიცავს აჭარაგურიას, ეკონომიური აღმავლობის ინიციატივა არის ამ პროგრამის განხორციელებელი, მეორე წელია უკვე მიმდინარეობს ეს პროგრამა და აი როგორც ვისაუბრეთ ახლა თქვენს უსმენით მოსახლეობასთან, თუ რა შედეგი მოუტანა მოსახლეობას აი ამ პროგრამამ. ეს არის ძალიან კარგი პროგრამა, სადაც ხდება როგორც თეორიული სწავლება, ასევე პრაქტიკული ღონისძიებების და საქმიანობის დაგეგმვა და ჩატარება. გამოგვადგა ძალიან შრომატევადი საქმე წაიღო, ასე ვთქვათ, ჩამოგვართვა ეს შრომა და გამოგვადგა პრაქტიკაში მოსავალი იყო ძალიან ხარისხიანი, ძალიან კარგი. მოხარული ვიქნები პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მე ინტერესი დაინტერესება დიდი მაქვს და რა თქმა უნდა ხალხს ფერმერების დიდი ინტერესი გააჩნია და ღებულობს მონაწილეობას ტრენინგებში და განახორციელებენ თავიანთ ოჯახებში ეს პროგრამა. დღეს მიმდინარეობს გაწმენდით სამუშაოები, სადაც ჩართული არიან IP აგროსერვის ცენტრის თანამშრომლები და აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლები. მალე დაიწყება მიწის დამუშავების სამუშაოები სხვა და მოხდება ნერგების დარგვა. აღნიშნავთ, ათ დღეში მოხდება ნერგების დარგვა.